ჩამწერეთ ძალიან საპასუხისმგებლო კონცერტისთვის სულცოტახის წინ რუსთაველის თეატრში გამართა ნეჩერა მეგობრებმა მეუწყენი საღამო სულხან ცინცაძის ჩვენ საციხატულო მართლაც გენიალური ქართველ კომპოზიტორთან მე ძალიან მიამაგება რომ ჩემი სტუდიის ბავშვებმა ინტერესი შავი კატა და ჩემი არაჩვეულებრივი კატა ჩვენს დედიკო კატა შავი კატა ნინო მანჯავიძე ახაც ჩვენს პატარა ქალთან წარდგება დღეს წინაშე შავი კატა გთხოვთ